შენი ადგილი აქ არ არის. სასიამოვნო მოსასმენია? რა თქმა უნდა არა. არც ჩემთვის და არც სხვა ადამიანებისთვის. სწორედ ამიტომ ჩვენ ვაქტიურობთ, რომ ყველა ადამიანისთვის უსაფრთხო და მარტივი იყოს გადაადგილება. ეს მოიცავს ქვეითის, ავტომობილის, ველოსიპედის, საზოგადოებრივი ტრანსპორტის ყოველი მათგანის ისეთ თანაცხოვრებას, რომ ერთმანეთს ხელს მინიმალურად ვუშლიდეთ პირიქით. გახსოვდეთ, რომ ყოველი ადამიანი, რომელიც ველოსიპედს ან ელექტროსკუტერს იყენებს გადაადგილებისთვის, არის -1 მანქანა საცობში. მესმის თქვენი საწუხარიც და შეიძლება ფიქრობთ, რომ ჯერ სამანქანო გზები გააკეთონ და შემდეგ მიხედონ ამ სხვა პრობლემებსო, მაგრამ თუ ადამიანები არ გადანაწილდნენ სხვადასხვა საშუალებებში, როგორიც არის მაგალითად საზოგადოებრივი ტრანსპორტი, ალტერნატიული ტრანსპორტი, ისე რომ მხოლოდ სამანქანო გზები გაკეთდეს და ყველამ თავისუფლად შეუცვლოთ მოძრაობა, ვერ მოხერხდება. ამის უამრავი მაგალითი არსებობს მსოფლიოში, სწორედ ამისთვის მოიგონეს საზოგადოებრივი ტრანსპორტი, არა მარტო ამ მიზეზის გამო, მაგრამ სხვადასხვა მიზეზების გამო, ისე რომ მოდი ვიმეგობროთ. ჩვენ ერთმანეთის მტრები არ ვართ. სგავ ვართ მტრებს?.